პროკურატურაში უკვე შევიდა ქართუ ბანკის პრეზიდენტის განცხადება. ნოდარ ჯავახიშვილი, ვალდიმერ უგულავასა და ირაკლი ზარქუას წინააღმდეგ სისხლის სამართლის საქმის აღძვრას მოითხოვს. მიზეზი 50 მილიონი დოლარის ოდენობის სასესხო ხელშეკრულებებია, რომლებიც ბანკის იძულებითმა დროებითმა მართულმა ფინანსური პრობლემების მქონე 4 ბიზნეს-ჯგუფზე გასცა. საკრედიტო თანხის გაცემის საშუალება ქართუს არ გააჩნია, რის გამოც ახლა ის გაკოტრების საფრთხის ქვეშაა. სწორედ ამ მიზეზით შესაძლოა ბანკში ეროვნული ბანკის ადმინისტრაციად შევიდეს. ჯავახიშვილი უკვე ღიად ამბობს, რომ ორ კვირაში სოლიდური სესხის გაცემას ერთადერთი მიზანი ჰქონდა, დროებით მართველებს ბანკის გაკოტრება უნდოდათ. მოსულის დღესვე დაიწყეს მოლაპარაკება საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტთან, ანუ ევრობანკთან, ვადაზე ადრე როგორ დაგიფაროთ ის ჩვენთვის მისაღები და მომგებიანი სესხებიო. თელავში დაიწყო 800,000-იანი რეკონსტრუქციის სამუშაოები თელავის ბანკში. არანაირი ამის აუცილებლობა და ვალდებულება უგულავას არ ჰქონდა. ეს პირიქით ზედმეტი ხარჯია ბანკისთვის.